ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს შეფასებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. მუქარა ივანიშვილის მხრიდან არ არის პირველი, მაგრამ პირველი რაც მოხდა დღეს, ეს გამოვიდა ეს კაცი და საჯაროდ იმუქრება სისხლის სამართლის საქმეებით და დაჭერებით და რაც მთავარია იმუქრება ჩემი გუნდის კეთილ სინდისიერი საჯარო მოხელების წარმატებით. ამიტომ მე აბსოლუტურად ვიარ მინდა თითოეული ჩვენი გუნდის წევრს გამოუცხადო სრული მხარდაჭერა. ეს ადამიანი არათუ არანაირი მუქარის გამხორციელებელი არ არის, არათუ არანაირი მუქარის გამხორციელებელი არ არის, უბრალოდ თვითონ ეთყობა როგორი სასო წარკვეთილი და ემოციური კონტროლისგან გასული და გონივრულობის მიღმა ისეთ რაღაცებს საუბრობდა, რომელიც მე არც გავცემ პასუხს. ბიძინა ივანიშვილი დასრულებულია, ბიძინა ივანიშვილს ვადა გაუვიდა. აი ეს შეიძლება შევაფასოთ გუშინდელი მისი ინტერვიუ. ბატონო ბიძინა, თქვენი დრო დამთავრდა. შეეშვით ამ ქვეყანას. დაანებეთ თავი. თქვენ ხომ კარგად იცით, რომ წაგებული გაქვთ ეს არჩევნები. გუშინ მთელი თქვენი საუბარი ამის მტკიცებულებაა, რომ თქვენ მარცხდებით ამ არჩევნებში და რაც უფრო ადრე შეეგუებით ამ მარცხს, მით უკეთესი იქნება. კიდევ ერთხელ საზოგადოებას ვეუბნები. გუშინ ბიძინა ივანიშვილის ყველა განცხადება, მისი საუბარი მიუთითებს, რომ მან კარგად იცის, რომ მარცხდება ამ არჩევნებში და ერთ-ერთი რასაც ნებიულობს, რომ ბიძა ქონებას კარგავს. მოკლებლი ყველამ ამ ქვეყანაში დაინახა, რომ ივანიშვილი უკვე არის ამ ქვეყნის წარსული. ეს სუსტი და შეშინებული კაცი ვერ და არ იქნება ამ ქვეყნის მომავალი, მით უმეტეს ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ ძლიერი საქართველო არ ვაპირებთ, რომ საქართველო შევატოვოთ ადამიანს, რომლის მდგომარეობაც ჩვენი ქვეყნისთვის არის საშიში და ამავე დროს უკიდურესად სამარცხვინო. ბიძინა ივანიშვილისგან მოვისმინეთ ისაც ქართული ოცნების ზოგადი ხაზია ბოლო პერიოდის განმავლობაში. რომ ყველა ჩვენ გვებძვის გლობალური ომის პარტიით დაწყებული LGBT ხალხით დამთავრებულონია, რომ ქართველ ხალხში ურევია გონიერი ეგზემპლარებიც და ისინი აუცილებლად შეამჩნევენ იმას, რომ გირშის გარდა ყველა პოლიტიკურ პარტიას ყველა მათგანი მთელი მოსახლეობა გონია დეგენერატი და ასე ატარებს საარჩევნო კამპანიას. და ინტერვიუ გაჩვენა ის, რაც პირველ რიგში ის, რომ პოლიტიკოს ვალდებულება აქვს იყოს გულწრფელი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება არ ეთანხმებოდნენ, მაგრამ ის რეალობა, რაც შეიქმნა პოლიტიკურ ასპარეზზე, პოლიტიკურ ფორმატში, იმის თაობაზე ბიძინა ივანიშვილმა ილაპარაკა ის, რაც ფაქტებია, უბრალოდ ამ ფაქტების მიმართ აჩვენა ჩვენი გუნდის დამოკიდებულება. აქ არაფერი ისეთი თემა არ თქმულა, რომელზეც შეიძლება გამოხატო გაკვირვება. ზუსტად იცის საზოგადოება თუ რა გამოწვევების წინაშე შედგება.